მოგესალმებით მეგობრებო, როგორც მოგეხსენებათ, მალე არის ახალი წელი და წინა საახალწლო სამზადისში და პერიოდში ყველა აბსოლუტურად თამაშობს Secret Santa-ს. ანუ მე ვთამაშობ ორ გზის Secret Santa-ს, იქიდან გამომდინარე, რომ ვთამაშობ თანამშრომლებთან ერთად, რომელიც დღეს გათამაშდება და პარალელურად 25-ში გათამაშდება და შევიკრიბებით ისევ 25 რიცხვში ჩვენს ნათესავებთან ერთად, რომელ ვიდეოსაც აუცილებლად გაგიზიარებთ. ეხა მინდა მინი ვიდეო, ესე რომ ვთქვათ, ვლოგი პირველად გავაკეთო ჩემს თანამშრომლებთან ერთად, ჩემს გოგოებთან ერთად და ეტაპობრივად შემოგიერთდებით თუ როგორ განვითარდება ყველაფერი. დროებით. ეს კიდევ მე მაგან. კიდევ თუ გესმოდა ჩემს. არა, რა გესმოდა კიდევ არა. აი და ეს არის კითხვა. მაგ იმას ჩვენი არ არის შემოდის. ალყოლეც ასულობა იყოს ჩვენს არჩევა ლიკასთვის. მადლობა მადლობა. თუ კარგი გახსენილი გამახსენეთ რა. აა შემდეგ ლიკა, ეხა შენ გადაიცი შენი საჩუქარი. და მე მინდა ჩემი საჩუქარი გადავცე. და დაასაბუთე. ახასიათებ. გააკეთე ეს მოსიყვარულეს. ერთ გულს ანას. ვაუ! ილოცავთ. მე ჯერ ჩანვარ. რა არის შავკუც? შემდეგ. თან გიცდით. მე ამ უნდა გადასცეს. მე, ანუ მე ჩემს Secret Santa-ს საჩუქარს ვჩუქნი ყველაზე მოტიპტიპეს, კეთილს და პასუხისმგებლიან ადამიანს. ნახოთ აბა ვინა. და რა თქმა უნდა, თამოსკინი სულ ჩვენთანაა. ილოცავთ. მადლობა. მე გავხსენ საჩუქრებს. შემდეგი, ახლა თამუნეს. ყველას ვილოცავთ ამ დედახალ წელს მეგობრებო და ჩემი საჩუქარი ეკუთვნის ყველაზე თბილს, კეთილს, ხანდახან ძალიან ბევრს ვაბრადებ, მაგრამ მაინც ყველაზე მეტად ილოცავთ. ეკა. ეკას ვთხოვდი რომ მაგიდან მყავს მეთქი და ყავის ჭიქები შემაჩები. მოგიწყეს. ჩემი სანტა არის, რა ვიცი, ჩემთვის რა ვიცი, თბილი, კეთილი და პირველად მეორედ შევხვდი ამ გოგოს არის. მირა. მირა. უკვე იცის. იდეა შენ ხარ. პირდაპირ ვაქცევ რა. მირას ლაპარაკი არ უყვარს, მაგრამ ვიცი რომ ყველა ძალიან მაგრა უყვარს. ვინ დარჩა? ჩვენ დავრჩით? მე დავრჩი. რანაირად დარჩით ხარ ბოლოში ერთად? იმასაც მეგო დამფეს რაღაც დაეწარე და გილოცავ. მადლობა, მადლობა. მე ვუცდი კიდე რომ ვინ დარჩა მე. ისა მან გადახატ მე. ილოცავთ ჩემო კარგო, რაღაც დაესწარე. ჯამქერობით ბედნიერებით და საერთოდ ჩემს. კარგია მომესწონა რა, კარგი იყო. როგორ აი